დღეს ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ, რა სიტუალისწინებს შინაურ ბინადარ ცხოველთა შესახებ ახალი კანონ პროექტი, რომელიც უკვე დარეგისტრირდა პარლამენტში და რომელმაც, ასე ვთქვათ, ნებათა ღელვა გამოიწვია ცხოველთა მოყვარულებში და ცხოველთა უფლება დამცველებში. Სწორედ ჩვენი სტუმარი ისაუბრებს, აი ამ ცვლილებების შესახებ, რა საფრთხეებს ხედავს, ან პირიქით, რა დადებითი მხარე აქვს ახალ კანონს. ნინუცა მეგულაშვილი, ცხოველთა მოყვარული, გვერდება. Მოგესალმებით, მადლობა იმისაც, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. Უნდა აღვნიშნო, რომ აქტიურად ვადევნებ თქვენს პოსტებს სოციალურ ქსელებში თვალს და აქედან გამომდინარე ვიცი, რომ ყავთ შეფარებული ცხოველები. Საინტერესო აი ეს ახალი კანონ პროექტი, რომელიც, როგორც უკვე აღვნიშნე დასაწყისში, უკვე არის დარეგისტრირებული და რომელმაც მართლაც გამოიწვია სრულიად ლოგიკური აღშფოთება ცხოველთა შემფარებლებში. Თქვენ როგორ მიიღეთ, რა პრობლემებს და რა ხარვეზებს ხედავთ მასში და რა პრობლემებს შეუქმნის ის ადამიანებს, რომლებიც მიუსაფარ ცხოველებს იფარებენ და მათ ჭერს და სითბოს აძლევენ? Პირველ რიგში, ანუ ზოგადად ცხოველები, რა თქმა უნდა, ნებისმიერი სხვა ფორმით არ უნდა მოხდეს მეზობლების თუნდაც შეწუხება, მაგრამ გვაქვს ამისთვის უკვე შესაბამისი კანონი, როგორც ღამის საათებში ხმაურის, როგორც ანტისანიტარის საწინააღმდეგო კანონი, და ვფიქრობ, რომ აღარ არის საჭირო დამატებითი ნებართვა, თუკი მეზობელი წუხდება, მას შეუძლია, რომ ისედაც მიმართოს სამართალდამცავ ორგანოებს. რაც შეეხება სახლში რაოდენობის შეზღუდვას ცხოველებზე, შეიძლება იყოს როგორც დადებითი, ისე უფრო მეტად უარყოფითი. Მაგალითად, უარყოფითია იმ მხრივ, რომ აქ არ აქვს მნიშვნელობა რამდენად პასუხისმგებლობით ეკიდება ცხოველის მეპატრონე თავის ვალდებულებებს, რამდენად იცავს ჰიგიენის ნორმებს, რამდენად უზრუნველყოფს იმას, რომ ცხოველმა არ იხმაუროს ღამის საათებში. არამედ უბრალოდ შეუძლია მეზობელს აი არ უნდოდეს და არ მიგიწეროს ხელი თანხმობაზე, რომ ყავდეს სახლში ცხოველი. Ანუ არანაირი დასაბუთების ვალდებულება არ აქვს სამეზობლოს, რომ დაგისაბუთონ, რატომ არიან წინააღმდეგები. მათ შეუძლიათ უბრალოდ თქვან, რომ ჩვენ არ ვართ თანახმა და მორჩა. დიახ, პირადად თქვენ რა პრობლემას შეგიქმნით, ნინუცა, ეს რამდენი ცხოველი ყავთ შეფარებული და როგორ ფიქრობთ, აი როგორ უნდა განვითარდეს ამ შემთხვევაში თქვენთვის, როგორ განვითარდება მომავალში ცხოველთა შეფარების პროცესი, თუ შეგექმნებათ პრობლემა? როგორც მე, ასევე ჩემს მეგობრებსაც შეგვიქმნის, მათაც კი, ვისაც დაუშვათ, არ ყავს ბევრი ცხოველი სახლში, იმ მხრივ, რომ თუნდაც მე მაგალითად მუდმივად მყავს ძაღლი, ერთი ძაღლი და ერთი კატა, ასევე ჩემი მიკედლებული ორი ძაღლი ამოდის ჩემთან, ანუ ღამეს ვათევენებს, სიცივეში ამოდიან და არის სიტუაცია, როდესაც ტრავირებული ცხოველი ან სხვა რაიმე მიზეზით შეფარების საჭიროების მქონე ცხოველი მიწევს, რომ ამოვიყვანოს სახლში. და ანუ ეხლა მაგალითად ერთი კვირით რომ ჭირდება ცხოველი შეფარება, ან თუნდაც ერთი თვით, ვერ ჩამოურბენ მთელ სამეზობლოს, არც მიმაჩნია თავი ვალდებულად, რომ ვინმე ცხოველი ნებართვა. Ეხ ძალიან ხშირია ხოლმე, აი მართლაც ახლა მე აქტიურად ვადევნებ, თვითონაც ცხოველთა მოყვარული ვარ, აბსოლუტურად ვიზიარებ აი ამ სტატუსს და ძალიან ხშირია, რომ მე შემიფარებია დროებით გაჩუქებამდე ცხოველი, დაუშვათ თუ მას სამედიცინო დახმარება ან სხვა ტიპის დახმარება სჭირდებოდა გამიწევია, ეს არის რაღაცა დროებითი პროცედურა, ვახსენე უკვე შეფარებამდე და გაჩუქებამდე და მართლაც რთულია, მიუხედავად იმისა, რომ მე ხა არ ვცხოვრობ კორპუსში და უშუალოდ აი ეს როგორც არის მრავალბინიან კორპუსებზე არის ჯერჯერობით. ცვლილებებზე უკვე ძალიან დიდი ხანია საუბრობდნენ, მათ შორის აი ამ საკანონმდებლო ცვლილებების პროცესში აქტიურად იყვნენ ჩართული ცხოველთა უფლება დამცველები. მაინტერესებს აი როგორ ფიქრობთ, მსგავსი მიდგომა მოაგვარებს თუ არა მიუსაფარი ცხოველების პრობლემას ქუჩაში, რაზეც ძირითადად მოსახლეობა წუხს ხოლმე და ძირითადად სწორედ აი ამიტომ სხვადასხვა ტიპის, ასე ვთქვათ, დისკუსია მიდის, როგორ შეიძლება ეს პრობლემა მოგვარდეს. აგვარებს თუ არა აი ასეთი გადაწყვეტილება და ასეთი მიდგომა ამ პრობლემას? რომ გააუარესებს, თუ კი ეს შეეხება ქუჩიდან აყვანილ ცხოველებსაც,
ანუ ქუჩიდან ცხოველის აყვანასაც და თუნდაც რომ იყოს ესეთი გამონაკლისი რომ ქუჩიდან აყვანილი ცხოველის შემთხვევაში არ ვრცელდებოდეს ეს წესი მაშინ აქ უკვე ჩნდება კითხვა ქუჩის მეზობელს აწუხებს რაღაცნაირად ჩემი სამზე მეტი შინაური ცხოველი რა მნიშვნელობა აქვს მისთვის მე ეს ქუჩიდან ყავს შემოყვანილი თავშესაფრიდან ყავს თუ ანუ თუნდაც საჩუქრად მიღებული ან შეძენილი ნებისმიერ შემთხვევაში ცხოველთა შემფარებლებს პირველ რიგში უქმნის პრობლემას ადამიანებს, რომლებსაც სინამდვილეში გარკვეულწილად სჭირდებათ სწორედ ხელშეწყობა იმისათვის, რომ აი ეს პრობლემა, ქუჩაში მყოფი ცხოველების პრობლემა მოგვარდეს, რაზეც როგორც აღნიშნე, ძირითადად წუხს ხოლმე მოსახლეობა, განსაკუთრებით აი გორში გვაქვს ხოლმე ეს პრობლემა თითქმის თუ არ გავარო არ მომიწიოს აი ამ თემაზე მუშაობა. დროებით ყოველდეს შეფარებული ცხოველი, იმიტომ რომ თქვა არ გვაქვს ფასიან შეფარებელთან მიყვანის საშუალება მატერიალური რესურსი, იმიტომ რომ არ გვაქვს თქვა წასაყვანი ადგილი და არ იმყოფება ისეთ მდგომარეობაში რომ ქუჩაშივე გაეწიოს დახმარება და ამ შემთხვევაში პრობლემა შექმნის კი იმიტომ რომ ყოველას ყავს ერთი ინტრიგანი მეზობელი მაინც პირდაპირ თქვა რომელიც ნინოც აი რომ დავკონკრეტდეთ ყველა მეზობლის თანხმობაზე არის ლაპარაკი თუ რამდენიმე ან ახლო მეზობლის ყველას ალბათ ხომ რადგან მრავალბინიან კორპუსია როგორც საკითხული უმრავლე ან ჩემს მეზობლებს გულისხმობთ თუ კანონ პროექტში არა ზოგადად კანონ პროექტში რას გთხოვენ ასე ვთქვათ უნდა იყოს უმრავლესობის თანხმობა როგორც ვიცი ამხანაგობს ანუ სამეზობლოს უმრავლესობის თანხმობა დიდი მადლობა მინდა გითხრათ. რა თქმა უნდა, ჩვენ გადაცემის განმავლობაში გვეყოლება სტუმრები, მათ შორის ისინი, ვინც პირველ ეტაპზე ჩართული იყვნენ აი ამ კანონ პროექტის განხილვაში და საინტერესოა როგორი იყო განხილვის დროს დისკუსია, ძალიან მაინტერესებს ამას. დიახ, შეიძლება თუ გვაქვს ამის დრო რომ დავამატო მოკლედ. ბევრ ადამიანს წორებს მეზობლები იქნებიან ეს თუ უცნობი ადამიანები აქვს ასეთი მოთხოვნა რომ თუ გიყვარს, წაიყვანეს სახლში. ანუ მაშინ რა ვიცი ჩამოყალიბდეს ამ კანონ პროექტის ინიციატორიც, ამ კონკრეტული ნაწილის ინიციატორიც და ზოგადად საზოგადოებაც სახლში უნდა წავიყვანო თუ არ უნდა წავიყვანო. ცხოველი რომელიც მიყვარს და რომელიც წაყვანაც შემიძლია და მაქვს რესურსი რომ მიუხედო. ფოთაშორის აი ფასიანი შემფარებლები ახსენეთ, რომლებსაც ალბათ ასევე შეექმნებათ პრობლემა, იმიტომ რომ განსხვავებას ალბათ აქ არ გააკეთებს კანონი, რომ ისინი ფასიანი შემფარებლები არიან და სამწუხაროდ ფასიანი შემფარებლები ძირითადად ანუ არ სარგებლო მომსახურებით, იმიტომ რომ მატერიალურად როგორც აღნიშნე, არ არის ანუ საშუალება ყოველთვის ძირითადად რამდენადაც მე ვიცი, ყავთ მოსახლეობისგან მოშორებულ ადგილებზე და ესეთ შემთხვევაში შესაბამისად არც დაჭირდებათ არავის თანხმობა, თუმცა ზოგი მათგანი არის დასახლებულ ადგილზეც. მესმის, ალბათ საჭიროა მაინც რომ რაღაც ეტაპზე კიდევ გადაიხედოს აი ეს საკითხები და ხომ არ აპირებთ რომ აი გარკვეული ცვლილებების მოთხოვნით მიმართოთ შესაბამის უწყებებს. საერთო აზრი ვფიქრობ ცხოველთამოყვარულების იქნება რომ კი ეს ნაწილი უნდა გადაიხედოს აუცილებლად როგორც უკვე აღნიშნე გვაქვს ჩვენ კანონი თუ კი ვინმე შეწუხდება ჩვენი ბინიდან გამოსული თუ კი გვექნება მაგალითად ანტისანიტარია იქნება ეს თუ ღამის საათებში ზედ მეტი ხმაური გვაქვს ისედაც ამის კანონი რომ მიმართონ შესაბამის სამსახურს პოლიცია ისე იქნება ეს თუ იქნება თბილისის მერია ხოლო თუ არსებითად არ მოხდება ჩვენი მხრიდან არავის უფლებების დარღვევა შესაბამისად არც არავის არ უნდა გქონდეს უფლება რომ ჩვენს გადაწყვეტილებებში ჩაერიოს მესმის ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ კიდევ ერთხელ ნინოცა იმისათვის რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა და მადლობა იმისათვის რომ ეხმარებით მიუსაფარ ცხოველებს რომლებსაც ნამდვილად სჭირდებათ დახმარება და მეც პირადად ძალიან გამიკვირდა ამ კანონის ასეთი ფორმულირება მაშინ როდესაც ველოდი რომ რაღაცნაირად იქნებოდა მიმართული იმაზე რომ მიუსაფარი ცხოველების პრობლემა გადაჭრილიყო და ქუჩაში რაც შეიძლება ნაკლები უპატრონო შინაური ცხოველი ყოფილიყო იმედია რომ კიდევ მოხდება აი ამ მიმართულებით გარკვეული ცვლილებების გატარება იმისათვის რომ ადამიანებს ჰქონდეთ საშუალება იზრუნონ მიუსაფარ ცხოველებზე მათ ვისაც ამის სურვილი გააჩნიათ ყოველ შემთხვევაში მადლობა კიდევ ერთხელ მონაწილეობისათვის დაგემშვიდობებით მადლობა რომ მომეწით საშუალება მონაწილეობისათვის